მოგეს ალბათ მეგობრებო. როგორც იცით, მე ქვია გიორგი და ვაგროვებ მინიატურულ საკოლექციო მოდელებს. ჩემს YouTube-ის ვიდეო პორტალზე ვეწევი მათ განხილვას, ვლაპარაკობ მათ შესახებ. წინა განხილვები მე მქონდა მოდელზე 24-10 მილიციაზე და ურალის სამხედრო ვერსიაზე, მაგრამ მინდა ეხა ცოტა საუბარი გავაგზელო სხვა მოდელებზე, იმ მოდელებზე, რომლებიც დღეს ჩვენ დღევანდელობაში არის ძალიან პოპულარული. აღნიშნული მოდელი, ასეთ თქვენ ხედავთ ახლა თქვენს ეკრანებზე, არის სერია, რომელსაც ჰქვია საბჭოთა კავშირის ავტოლეგენდები, რუსულად ავტოლეგენდი SSSR. და ეს წარმოადგენს ჟურნალურ სერიებს. ანუ ჟურნალურ სერიები რას ნიშნავს? ვინც არიცით, გეტყვით, ნიშნავს აღნიშნულ ჟურნალს, ან ავტომობილ ლეგენდებს მოყვება თავის მინიატურული მოდელი 1:53 ზომის. და ეს ძალიან სასიხარულო ინფორმაცია იყო თავის დროზე კოლექციონერებისთვის, იმიტომ რომ ასეთ მოდელზე, რაიც მე პირადად ვოცნებობდი. ეს მოდელი ჩემს კოლექციაში იყო ერთ-ერთი ასევე პირველთაგანი, რომელიც მე შევიძინე და ჩემი პირველი დეაგოსტინის მოდელი. აღნიშნული წარმოებელი არის იტალიური დეაგოსტინი, მაგრამ ის აქტიურად თანამშრომლობს რუსეთთან და რუსეთთან ერთად შექმნა ზუსტად ეს ჟურნალური სერიები, რომლებიც დღესაც კი გრძელდება, ოღონდ დღეს ცოტა სხვანაირ მოდელებს უშვებენ, საბჭოთა მოდელებთან ერთად უშვებენ აღმოსავლეთ ევროპის ვარშავის პაქტის ქვეყნების ავტომობილებს და ზოგადად ცოტა რუსულ მოდელებსაც ურევენ. აღნიშნული სერია იყო ნომერი 10. მე სამწუხაროდ პირველი 10 ნომრიდან მოახერხე მხოლოდ ამისიდან ნომერი მერვეს შოვნა. მოდი ხა ჯერ ჟურნალს განვიხილავ და მერე განვიხილავ მოდელს. ჟურნალი ნომერი 10 ეძღვნება საქართველოში ერთ-ერთ ყველაზე გავრცელებულ მოდელზე, ნივა 2021-ზე, და გეტყვით, რომ ნივაზე იყო ესეთი გამონათქვამი: ჩვენი ნივა ყველგან მივაო. საბჭოთა პერიოდში ამ ნივის წარმოება დაიწყო 1967 წელს და დღემდე გრძელდება, ოღონდ დღეს უკვე ნივამ რამდენიმეჯერ ფეისლიფტინგი, ანუ სახის განახლება უკვე მიიღო. მაგრამ ნივა კლავ ისევ ისეთი ძლიერი მაღალი გამაღლების ავტომობილი არის. ნივა ბევრმა არ იცის, იწარმოებოდა უცხოეთის ქვეყნებში, უცხოეთის დასავლურ ქვეყნებში, ისეთ როგორც არის მაგალითად კანადა, ერთხელ სხვათაშორის ბრიტანულმა გადაცემა 50 გერმა გატესტა ნივა და ისინი გაოცნენ, იმიტომ რომ გადასაღები მოედნის ავტომობილი რომელიღაც მთაზე ვერ ავიდა და ნივამ ეს ბარიერი საკმაოდ ჩვეულებრივად გადაიარა. მოკლედ ნახოთ ჯერ ჟურნალი. რასაც ჩვენ პირველად ხედავთ, ეს არის გარეკანი ნივის შესახებარი და აქ წერია ესეთი პატარა მინაწერები არის: საბჭოთა ნოუ-ჰაუ, ჯიპი სოფლისთვის, უგზოობა პრობლემა არ არის. აი ხედავთ, ესე იგი სად იგზავნება? რუსეთში ამადამ მისამართზე არის ეს ქარხანა, უკრაინაში ეს არის, რამდენიანი ტირაჟით გამოვიდა, აქ წერია ასევე ISO, რა ღირს რუსეთში, წარმოება როდის დაიწყო და ასე შემდეგ. და ძირითადად ლაპარაკი არიან ნივის შესახებ. ეს არის ერთ-ერთი ვარიანტი, როგორ შეიძლება ყოფილიყო ნივა და კარგია, რომ ესეთი არ იყო, იმიტომ რომ ძალიან არ მომეწონა მე ეს დიზაინი. შემდგომი ვერსია, როგორც მითხრეს, იყო აი ასეთი: ნივის რალის ვერსია, რალი რეიდების ვერსია. აქ წერია ასევე სხვადასხვა მონაკოლი ისტორიები, ზოგჯერ სასაცილოც კი იყო. აქვთ რუბრიკა ასევე: რომელ ფილმში იყო ეს ნივა? და ეს ნივა იყო ერთ-ერთ ფილმში, ტრევოჟნე ვასკრისენია, ქართულად როგორ არის აღარ მახსოვს, ანუ
შემაწუნებელი კვირა დღეს იყო ძალიან მძაფრ სიუჟეტიანი საბჭოთა ფილმის ხათაშორის. არხატია ასევე ნივის ერთ-ერთი ვარიანტი, როცა ეძებდნენ დიზაინს იყო ერთ-ერთი ვარიანტი. აქ წერია შორეული ნათესავები ფიატი და სუზუკი ჯიმნი, თუმცა სხვადასხვა დროს დაიწყო მათი წარმოება. ფიატის წარმოება 50-იანებში დაიწყო და ჯიმნის წარმოება ნივის პარალელურად. ნივის გამოცდები, რომელიც ის გადიოდა მოსკოვიდან კარაკუმის უდაბნოში, აი გაწერია კიდევაც მოსკვა, კარაკუმი. ასევე პატარ-პატარა ისტორიები, როგორც გითხარით. შუაში ჩვენ გვაქვს ნივის პოსტერი, რომელიც ხათაშორის ეს მოდელი არის რეალური მოდელი, რომელიც არის აღებული რომელიღაცა მუზეუმიდან, საავტომობილო მუზეუმიდან. და ნუ აქ ძირითადად განხილვა არის მოდელის, როგორი იყო რეალური მოდელი, წინ ქონდა სათადარიგო საბურავი, ვისაც ნივა ყავს ეცოდინება. და არის ხათაშორის აი აქ ძალიან საინტერესო რაღაცა, ნივის ზოგადი ვარიანტი. ეს არის დაგრძელებული ნივა, არის ნივა კემპინგი, ალბათ ეს ძალიან იშვიათი მოდელი იქნება, და ნივა ღია ავტომობილი, ესეთი 90-იანებში წარმოებოდა. იყო ასევე ძალიან დაგრძელებული ვერსია და არის პიკაპი. დღემდე ხათაშორის პიკაპი გამოდის და 4-კარიანი ვერსიებიც გამოდის, მაგრამ ელეკონი რატომღაც არ ჩქარობს ამ ვერსიების გამოშვებას. უკან არის ანონსი, რომ გამოდის G79 და აქ არის ესე იგი შეიძინეთ სტელაჟი და ამ სტელაჟი შეგიძლია დააწყოთ მოდელები, ბლა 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 ბლა, ეს რეკლამის ანონსია და ასე შემდეგ. ეხა მოდით გადავიდეთ ძირითად მოდელის განხილვაზე. მოდელი, რომელსაც თქვენ ხედავთ, არის რა თქმა უნდა რკინის, მაგრამ სხვა დანარჩენი დეტალები არის პლასმასი სამწუხაროდ. აი ეს წინა ბამპერი არის პლასმასი, აი ეს არის პლასმასი, აი ეს მოხვევის გიბგიბ მაშობებს ეძახიან, მაგრამ ჩვენ ვეძახით პავაროტნიკებს, არის პლასმასის, აი ეს დვორნიკები ქართულად როგორ ქვია არ ვიცი, არის პლასმასის, სარკეები არის პლასმასის, აი ესენი არის მიხატული, აი ეს კარების ის არის მიხატული, სამწუხაროდ ძალიან უტყავს სინათლე, მაგრამ ის სხვანაირად არ გამოდის. აი ეს უკანა ისიც არის მოხოვის მაჩვენებელი, არის ასევე მიხატული. უკან ჩვენ გვაქვს წარწერა ნივა 4-4, ეს არის საბარგულის გასაღები, რომელიც არის ხათაშორის პლასმასი, ეს მინეთ ხათაშორის პლასმასია. წარწერა ნივა, უკანა ფარები რატომღაც არის წითელი, არა და მე ძალიან კარგად მახსოვს, რომ რეალურ მოდელებზე უკანაფარები იყო როგორც წითელი ფერის, ისევე სტაფილოსფერის და იყო ასევე თეთრი. ბამპერი არის ასევე პლასმასის. საბურავები არის ასევე პლასმასის, არ არის რეზინა სამწუხაროდ, ჩვენ და სამწუხაროდ. ძირიც ასევე არის პლასმასის, წარწერა არის დიაგოსტინი, დამზადებულია ჩინეთში 1.53 მოდელი, მაგრამ ძირი საკმაოდ საკმაოდ კარგად არის დამზადებული, მინდა გითხრათ. აქ არის ასევე ესეთი პატარა ადგილი, თუ თქვენ დაუშვათ იყიდით მომავალში პოდიუმს, პოდიუმზე მისი დამაგრება ძალიან ადვილია. ძირი საკმაოდ კარგად არის შესრულებული, სამწუხაროდ არ არის გადაღებული, მაგრამ საკმაოდ კარგად არის შესრულებული. შიდა ნაწილით ასევე არის პლასმასის და მოდელი საკმაოდ ეფექტურია, მაგრამ ჩემოდეს ატომღაც აი ფარები რაღაც არასწორეთ არის, მგონი დამაგრებული, თუ ერთ ფარი არის ძალიან გამოწეული. სხვა მხრივ, ну, ნივა ამოიცნობა ყოველ შემთხვევაში. ეს იყო ჩემი რიგით მეორე განხილვა. მე გავაგრძელებ კიდე მოდელების განხილვას. მოიწონეთ ჩემი გვერდი. დაწერეთ თქვენი აზრები. რა მოგწონთ, რა არ მოგწონთ. და მოკლედ მომო